საღამო 7 საათისთვის მომიტინგეებმა ინფორმაცია გაავრცელეს, რომლის მიხედვითაც კოტე შარაშენიძე აქციის მონაწილეების მისამართი ღია აგრესია გამოხატა. ზურგეთის ადმინისტრაციული შენობის წინ საკრებულოს წევრმა ლელა ნაცვალაძემ ბრიფინგი გამართა. მისი თქმით, შარაშენიძემ მომიტინგეებს შეურაცხყოფა მიაყენა და პლაკატები დახია. დახია პლაკატები, რომელიც გამოკრულია, რა თქმა უნდა, ის მის სახელი და გვარიც არის დაფიქსირებული აი ამ პლაკატზე. მე შემდგომ მისმა მძღოლმა უკან სვლით მანქანით გამოეკიდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ერთ-ერთ მომიტინგეს და მანქანა კინაღამ დააჯახა. მოუწოდებ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს შეისწავლოს აღნიშნული საქმე. მოუწოდებ ჯანდაცვის მინისტრს და პირველ რიგში უბრალოდ მოითხოვთ გამგებლის ფსიქიატრიულ შემოწმებას და ბიძინა ივანიშვილს მიმართავთ. დაიცვას თავისუფლად მშვიდობიანი მომიტინგეების უფლებები. გამგებლის მოვალეობის შემსრულებას აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია. შარაშენიძე სამსახურში არ იმყოფებოდა.